მოუწესრიგებელი გებელი ინფრასტრუქტურა დაუსრულებელი საკანალიზაციო სამუშაოები დაზიანებული გზა მტვერი გაუსაძლესის სუნი. ასეთი მდგომარეობა დღეს პუშკინის 137-139 ნომერში მცხოვრებლებმა გააპროტესტეს. ადგილობრივების განცხადებით მსგავსი სიტუაცია ბოლო სამი თვის განმავლობაში აწუხებთ. მოსახლეობის მცდელობა გაერკვიათ, როდის დასრულდება გზის რეაბილიტაცია, უპასუხოდ დარჩა. მათ საბოლოო პასუხი ვერც პროექტის შემსრულებელი კომპანიისგან და ვერც ბათუმის მერიისგან მიიღეს. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, 5 აპრილს სამუშაოები მთლიანად უნდა დასრულებულიყო, ამის ნაცვლად ბოლო ორი კვირის განმავლობაში სამუშაოები საერთოდ შეჩერებულია. ადგილობრივების ნაწილს გზის არარსებობის გამო ბიზნეს საქმიანობაში ხელი ეშლება. მოსახლეობის საპასუხოდ ბათუმის მერიაში აცხადებენ, რომ სამუშაოები არ შეჩერებულა და მუშაობა ბათუმის საქალაქო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის მესამე ფაზის ფარგლებში გრძელდება. სამი თვეა მიმდინარეობს აქ მუშაობა, პუშკინის გზაც დაკეტილია და ჯავახიშვილის გზაც. ჯერ მაშინები ვერ დგება, ეზოს მაშინები ეზოში ვერ დგება, ზოგი გარეთ დგება, ზოგი შიგნით დგება. არის საშინელი მტვერი, არის საშინელი სუნი ამ გამოთქმისა ბოდიშვიხთის, არის ძალიან ბევრი კოღოები. მიმოსვლა ძნელდება არა მაშინებისთვის, არამედ ფეხით მოსიარული ადამიანებისთვის. ვერ მუშაობ ფაქტიურად, იმიტომ რომ იმდენი შემოსავალი არ შემოაქვს, მანქანა არ მოდის, შემკვეთი არ მოდის, დამკვეთი არ მოდის, არავის პროდუქცია ჩემი არ უნდა და არაფერი არ უნდა და რა აზრი აქვს მუშაობას? აღნიშნულ მონაკვეთზე, როგორც მრავალჯერ დაანონსა და მიმდინარეობს საკანალიზაციო სისტემების რეაბილიტაცია პროცედურების მიხედვით. შესაბამისად, დაახლოებით 3 კვირის განმავლობაში მოხდება ყველა კომუნიკაციის გადატანა, რომ შესაბამისად მოთავსება გარცმაში და მირებში და ასევე აღნიშნული არხის აღდგენაც.